მოგესალმებით ძვირფასოთ ელემაყურებლებო. დღეს ხუთშაბათია, საღამოს 8-ის ნახევარი და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერშია გადაცემა „პასუხობს მოძღვარი“. მე მისი წამყვანი, წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ლურჯი მონასტრის მღვდელმსახური, მღვდელი გურამ გალობლიშვილი გახლავართ. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2-30-15-15 და ასევე თვალყური გადევნოთ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე, სადაც პირდაპირი ეთერის მსვლელობის დროს, ანუ live რეჟიმში გავა ეს გადაცემა და მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები, რომელზეც გიპასუხებთ ჩვენი დღევანდელი სტუმარი და რომელიც გახლავთ ნარიყალაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ზაქარია მარგალიტაძე. მოგესალმებით, მამზადე, დაგმოცეთ. მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. მეც მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. კეთილი მაყურებელი გველოდება. ისმეთ ეთერში ხართ, დასვით კითხვა. მადლობა მამაო, დამბლოცები. აი თუ არსებობს მამაო ისეთი ქართველი წმინდანი, რომელიც მსოფლიო ეკლესია მაგიარა, აი როგორიც არის ბასილი და იონე ოქროპირი მსოფლიოში. ეს ათიუმოზე ივერიელი მარტო რუმინეთისა და საქართველოს ეკლესიის წმინდანები არიან. ეს ერთი კითხვა. მეორე კითხვა მამაო, საჩეკნახ მერთმა ადამი, კიდევ მეორე, საჩეკნახ მერთმა ადამი და დიდი მადლობა და მოდიში. მადლობა კითხვისთვის, კითხვებისთვის. ასეთი მსოფლიო საეკლესიო სხვადასხვა ეკლესიების დიფტიხში ბევრი ქართველი წმინდანია, ხა მაგეთ ჩამოთვლა. ფაქტიურად ყველა ეს წმინდანი, რომელიც საქართველოს ეკლესიაში გაბრწყინდა, ყველას მოიხსენებს მსოფლიო ეკლესია და ყველგან განიდიდებიან ისინი. ეს იქნება ბერძნული ეკლესიები, ეს იქნება სლავური ეკლესიები და ასე შემდეგ. საჩეკნო, ხო, ტერიტორიულად ეხა ამის ზუსტი ცნობები ჩვენ არ გვაქვს. ამების ერთი ნაწილი ამბობს, რომ მიახლოებით ეს არის მესოპოტამიის ადგილი, შუამდინარეთი. მაგრამ ეს იყო, ჩვენ ვიცით, რომ შექმნა ედემში, სამოთხის ბავში, ედემში. ეს არის ზუსტი. აქ იმდენად მნიშვნელოვანი არ არის მისი ტერიტორიო გეოგრაფიული მდებარეობა, რამდენადაც მისი სულიერი მნიშვნელობა არის თვითონ რა. ძალიან კარგი, კეთილი. ესეთი კითხვა არის, როგორ ვიგრძნოთ მადლის მოქმედება ჩვენში? საერთოდ მადლის მოქმედებას ადამიანი არ უნდა ეძებდეს, ამას არ უნდა ცდილობდეს, რომ ის რაიმე გარეგნული სახით გამოვლინდეს. თუ ადამიანი სწორად ცხოვრობს, სწორი სულიერი ცხოვრება აქვს ადამიანს, ანუ ვთქვათ, ყავს მოძღვარი, ამბობს აღსარებას, ვთქვათ, ცდილობს, რომ სულიერი სათნოებები შეასრულოს, ეს იქნება ლოცვის, მარხვის, სიკეთის, ვთქვათ, წიგნის კითხვის და ასე შემდეგ. და სწორად ასრულებს. ანუ ღვთის განგებულები და ღვთის მადლით ის ღებულობს, ნუგებს ღვთისმადს და არ არის საჭირო ამის გაზომვა და დალოდება და ღებულობს ნუგერს, როდესაც ღებულობს ნუგერს, როდესაც ღებულობს სიხარულს, როდესაც ღებულობს შეწევნას, ეს ყველაფერი არის მადლის მოქმედება. კეთილი. მაყურებელი წერს ასეთ კითხვას. ძალიან ცუდად ვარ შინაგანად გაბოროტებული გულით ვარ, ასევე ფიქრებთან და გულის სიტყვებთან. აღარ ვიცი რა ქნა, სულ ერთი და იგივე ცოდვებში ვარ ჩაკეტილი, აკვიატებული ქცევები მაქვს და რამდგომარეობაში ვარ ვეღარ ხვდებიო, იქნებ დამეხმაროთ. საერთოდ აბადორთე ამბობს, რომ არ მინახავს მე ადამიანი დაცემული, გარდა იმისა, რომელიც მარტო დარჩა. მარტო. მოძღვრის გარეშე, რჩევის გარეშე, წმინდა წერილის კითხვის გარეშე, ასე შემდეგ. ამიტომ ეს აღწერა არის ჩვეულებრივი ადამიანის, ძველი კაცის, ძველი ცოდვისმიერი კაცის, როდესაც ჩვენს გულში იმკვიდრებს და არის დამკვიდრებული ბოროტება და რომელსაც თუ იმას არ განვიწმინდებთ, ასეთი მდგომარეობა აქვს ადამიანს რა. ცოდვაში არის, მისი განცდებიც არის ესეთი მძიმე. ამიტომ ეკლესიური ცხოვრება ის არის
თუნ ეკლესიას ერთი გაგებით ეკლესია არის სამანტყოფო ქსენონი სადაც ყველა ის საშუალება რომელიც გამოიყენება ეს არის სამკურნალო საშუალება ყველაფერი სამკურნალო საშუალებაა ჩვენი სულისთვის იგივე გულწრფელი აღსარება იგივე საუბარი მოძღვართან ეს უდიდესი ნუგეშია იგივე წმინდა მამების კითხვა შესაბამისი კითხვა ანუ მეგულისმოფ იმას რომ ადამიანი რომელიც ერში ცხოვრობს იმ მომებს უნდა კითხულობდეს რომელიც ძირითადად არის ერისთვის წერდნენ. ამიტომ უნდა მიმართოთ და თუ ჩვენ აქამდე საეკლესიო საშუალებებს მიმართავდით, მაგრამ ნაყოფს ორღებულობდით, ეს საეკლესიო საშუალებების ბრალი არ არის. ეს ჩვენი ბრალი არის. არასწორად ვიყენებთ ამას რა. ისე უნდა მოუბრუნდეთ კიდევ ყველა საშუალებაში უდიდესი ძალა და მადლია. უდიდესი მადლია იმისთვის რომ ადამიანის გული შეცვლაში შეიტანოს სიკეთე, შეიტანოს ქრისტეს სიხარული, შეიტანოს ქრისტეს მადლი. თუ ადამიანში შედის სიმდაბლე, სიყვარული, ქრისტეს მადლი შედის, ესე იგი განიდევნება ბოროტი მისი გულიდან და ადამიანი გრძნობს შვებას. ეგნატ ბრანჩევნოვი ამბობს რომ არ არსებობს დედამიწაზე სხვა ნუგეში გარდა ლოცვისა და გარდა მარხვისა. კეთილი მაყურებელი ყავს, მოისმინოთ კითხვა. ისმენთ ეთერში ხართ. გამარჯობა. სამომშვიდობის. დამთვითონო. მეტყვი დაგო. ესეთი შეკითხვა მაქვს. აი ძველ აღთქმაში მართალი აბრაამი რო იყო გასული კარავში სიცხეში და სტუმარსელოდებოდა. ანუ დაახლოებით იგივე საკეთებს ისიც მიშვილიც სტუმარსელოდება. და ეს რატო ხდებოდა ეს ყარებო რამე კალკული ღვთისმსახურების ნაწილი რომელსაც ისინი აღასრულებდნენ და ამიტომ როგორც რიტუალს ეხო არ ვალდებულებას იღებდნენ თუ იყო რაიმე გარდამოცემა ისეთი რომ აი მე ამას დასტურად ის და სამი ანგელოზი რომელიც და ამას ხდებოდა ღვთისმსახურების ნაწილი ნამდვილად არ არის. ეს იყო თვისება თვითონ წმინდა მამა მთავარის აბრაამის, რომელიც იყო განსაკუთრებული სტუმართმოყვარე და ნამდვილად ყველა ადამიანში ხედავდა ღვთის წარგზავნილს. და ემსახურებოდა იმას, როგორც სათანადო იყო მთელი გული და სულით ადამიანში. აი როგორც არის მაცხოვარმა გვასწავლა ჩვენ რომ ორი მცნება არის სიყვარული ღვთისა და შეყვარზე მოყვასი შენი ის მოყვაში მოყვასი სიყვარულში ამაში ავლენდა ამ თვისებას მოყვასი სიყვარულში რომელსაც ემსახურებოდა თვითონ ღვთისმსახურებით და ემსახურებოდა მთელი სარწმუნოებით და გულით ამიტომ ეს სათნოება ვლინდება მასში რომ ამ სიცხეში ხო და ამ თქვათ ის იდგა და ელოდა ადამიანს რომ ამით შეწეოდა იმიტომ რომ ადამიანის გარშე ადამიანის პატივისცემის ადამიანის დაფასების ადამიანის მსახურების გარშე ჩვენ ღმერთს თაყვანს ვერ ვცემთ და ვერ შევიყვარებთ ღმერთს ღმერთზე სიყვარული გადის ადამიანის სიყვარულს როგორც ღმერთის სიყვარული ბადებს ადამიანის სიყვარულს ასევე ადამიანის მსახურება აღამაღლებს ადამიანის ღვთისმსახურებამდე ეს ორი ფსნება განუყოფელია ქართველებს არა მარტო აბრაამისგან, ანუ ქრისტიანული სათნოებისგან, ეს ქრისტიანული სათნოება შემდეგ სტუმართმოყვარება, იმიტომ რომ მოციქული პირდაპირ ამბობს რომ თქვენ იყავით სტუმართმოყვარე იყავით, ძმათმოყვარე იყავით, პავლე მოციქული ამბობს, გვამცნებს და აქედან არის ქართველები უსმენდნენ საბედნიეროდ მაშინ საღვთოს ჯულს და ეკლესიას და ის თვისებები რომლითაც გააკეთილ შობილდა მათი ხასიათი ეს იყო ქრისტიანული სათნოებები იყო რომელსაც ისინი ღებულობდნენ ეკლესიიდან და იქიდან სწავლობდნენ კეთილი ნატალია წერს ადამ მოიწინა სამოთხეში ეს იყო მიზეზი რომ ის ცხოვრობდა დროში და მეორე ბიბლიაში წერია რომ ღმერთმა ინანა რომ შექმნა ადამიანი შეეძლო გაეკროო ღმერთს
ყველაფერი შეუძლია რა თქმა უნდა, მაგრამ ადამიანი იყო მისი სიყვარულის ნაყოფი. Ada akeden gavam dinar, ratsik var olis nakopi ego, amit omats tüiton arga akro adamı yani. Aramed misa şansı adamı yani, sua şansı misa adamı yani, ro misa dabrunda bu da samutxis. Samutxis, şemdek adamı yani, arazdru sarkonia iseti gantsta, samutxidan gamod, iseti suleri mdgomare uba, iseti suleri simdidre, iseti madli, ისეთი სიხარული, ისეთი სისავსე არასარ ქონია ადამიანს, რაც სამოთხეში ქონდა. Და ერთადერთი ეს სამოთხისეული მადლი დააბრუნა მაცხოვარმა თავისი მადლით. Და სულიწმენდის მადლით, რომელიც მის შობას, ჯვარცმას, აღდგომას, ამაღლებას და აღდგომას მოხვა, გარდამოსვლა, შერიგება ადამიანის ღმერთთან და იმავე მადლის დაბრუნებას, რომელიც ადამიანს ქონდა სამოთხეში. Ახსარება სწორად როგორ უნდა ჩავაბაროთ? Ну, вот. Საერთოდ თვითონ სინანულის ახსარება სინანულის ერთ-ერთი შემოდგენილი ნაწილია. Სინანული პირველი ნიჭია, რომელსაც ადამიანი ღებულობს ღვთისგან. Სინანულით იწყება ადამიანის მოქცევა. Ამიტომ როდესაც სინანული აქვს ადამიანს, ეს მისი შინაგანი გულისხმა ეუბნება მას რა შეცოდა, მისი სინდისი ეუბნება. Ანუ პირველი არის უნდა უსმენოს ადამიანის სინდისს. Რაც უფრო ხშირად უსმენს სინდის ადამიანის საკუთარ სინდის, ამით უფრო აღმოაჩენს დარღვევას, იმიტომ რომ სინდისი ყოველთვის ეუბნება ქეჯნის მას, ყოველთვის ეუბნება ყოველთვის ამხელს იმ უშჯულოებას, რომელიც ერთ-ერთი წყარო ამ ახსარების არის თვით სინდისი, მაგრამ ჩვენი სინდისი ხშირად არის დარღვეული, ხშირად არის მის. Ამიტომ არსებობს ასევე თქვათ ჩამონათვალი ცოდვებისა, რომელიც ხშირად უნდა გადახედოს ადამიანმა და დაინახოს იქ საკუთარი თავი. შემდეგ ეს ყველაფერი შეიძლება ამოწეროს ადამიანმა და იმიტომ რომ არ დაავიწყდეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ავიწყდება ადამიანს რა. Და შემდეგ მოძღვართან შეეცადოს, რომ გულწრფელად ყოველგვარი ვთქვათ სირცხვილის და დამალვის გარეშე გულწრფელად აღიაროს. Როდესაც ეს პირობა სრულდება, როდესაც მოძღვარი მართლმადიდებელია, როდესაც ჩვენ სინანული ქონდა ჩვენ ცოდვებზე, როდესაც ჩვენ ეს ცოდვები დავინახეთ და დავიმახსოვრეთ და მივიტანეთ და აღიარეთ გულწრფელად, მაშინ სრულდება სინანული საიდუმლო და ადამიანი ღებულობს განწმენდას და შვებას ღებულობს ახსარებიდან. Და განეწმენდება და ადამიანში მადლი ბრუნდება ისევ და ეს ცოდვები, რომელიც მან აღიანა ესეთი გულწრფელობით და მიიტანა, ისინი წარეხოცებიან. Კეთილია. Მაყურებელია და შემდგომ გავავრცელებ Facebook კითხვებს. გისმეთ ეთერში ხარ დასვით კითხვა. ისაუბრეთ ეთერში. Მაპადია, გამარჯობათ. Გამარჯობა. Ne maksedersin? Tiyak tiyak ise o. Matma dizileri bize katolik gibi, oraya ve kristiyanı bir yer yok. Ne maksedersin? Katolik gibi, rato margat bu diyen, matma dizileri bize kalır. Yan çöğe rato ver o diyor, kristiyanın katolik gibi kalır. Ne maksedersin? Çöğe ritif cobi var, katolik gibi. İşin ritif cobi ya çöğe. Kasagib, didi madlubu gitmiştir. Ჩვენ გვწამს, ჩვენ საერთოდ მორწმუნე ადამიანმა იცის, როდესაც ლოცულობს ყოველ დღე, ამბობს მრწამს. Ეს არის მოკლე სიმბოლო სარწმუნოებისა, სადაც ძირითადი სწავლება ქრისტიანობის შესახებ არის გადმოცემული. ძირითადი, მოკლედ, წარმოთქულ 12 პუნქტად. ერთ-ერთში წერია, ერთ-ერთი, რომ წამს ერთი წმინდა კათოლიკე სამოციქულო ეკლესია. Რას ნიშნავს ეს? Ეს ნიშნავს, რომ ქრისტემ დააარსა ერთი ეკლესია, რომელიც მოციქულების მიერ განივრცო, რომელიც წმინდა მამების მიერ განიმარტა, რომელშიც მოქმედებს სულიწმენდის მადლი, 59 დღეს გარდამოვიდა სულიწმენდის მადლი, რომელიც არის წმინდა კათოლიკე მსოფლიო საყოველთაო და ამ ეკლესიას
ვინც ეკუთვნის ამ ეკლესიას, ის არის ქრისტეს ეკლესიაში. ქრისტეს ეკლესია, როგორც ერთია რწმენა, ერთია ნათლისღება, ერთია ღმერთი, ასევე ერთია ეკლესია, ერთია სარწმუნოება. Ამიტომ იმ ჭეშმარიტ სარწმუნოებას უნდა ეკუთვნოდეს ადამიანი. Ამიტომ ჩვენ მართლმადიდებლები ვამბობთ, რომ ჩვენ პირველი ქრისტეს ეკლესიას არ გვიღალატია არასდროს. Არ დაგვიმატებია რამე მისწავლებისთვის და არც დაგვიკლია რამე. Რაც გადმოგვეცა ჩვენი წმინდა მამებისაგან, რაც გადმოგვეცა ეკლესიიდან, იმას ის გვიპყრია და იმას გადავცემთ. Ჩვენ ფიქრობთ, რომ კათოლიკები არიან მწვალებლები, მწვალებლობა ნიშნავს გაწვალება, გამოკლებას მთლიანიდან რაღაცის გამოღებას, რა. მწვალებლები, რომლებმაც თქვათ ძირითადი სარწმუნოების დოგმატი, არსებობს გონებრივი დოგმატები და ზნეობრივი დოგმატები. გონებრივი დოგმატების შეცვლა არის შეუძლებელი. Რა არის დოგმატი? ეს არის გამოცხადებითი ჭეშმარიტების შედეგად გამოცხადებული ჭეშმარიტება ადამიანს, რომელიც სახარებიდან იღებს საფუძველს, რომელიც სახარებაშია, რომელიც ძეღვთისა მოიტანა და განუცხადა კაცობრიობას. Და ეს დოგმატები მამებმა ჩამოაყალიბეს უბრალოდ ადამიანის გასაგებიანი ჩამოაყალიბებს და ეს არის საყოველთაო და არავის არ ძალუც იმის შეცვლა. ეს არის აქსიომები, ესე შეიძლება ვითქვათ რა. აქსიომა, რომელიც უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ მისი სათავე არის ძეღვთისა. არავინ არ გარდამოხდა ზეციდან, გარდა იმისა, რომელიც ახდა ზეცად. Ანუ ეს არის თქმული მაცხოვარზე. აქედან გამომდინარე, წმინდა მამებმა განსაჯეს და ეს იყო მე-13 საუკუნის დასაწყისში და როდესაც კათოლიკებმა ჯერ კიდევ, იმიტომ მე-10 საუკუნემდე ჩვენ და კათოლიკური ეკლესია ერთი ეკლესია იყო, ერთი დოგმატები ჰქონდა, ერთი სწავლება ჰქონდა, ერთი მოძღვრება გაგვაჩნდა. ტრადიციები იყო შეიძლება განსხვავებული, მაგრამ ძირითადში ჩვენ ერთნი ვიყავით. Მაგრამ მე-10 საუკუნის შემდეგ დაიწყო ცვლილება, ეს ეხა ფილიოკეს, პირველი არის ფილიოკეს მწვალებლობა და რომელიც მიუხედავ ჩეგუნებისა, მიუხედავ ჭობისა, რომელიც არ არის არც მეორე საუკუნის თქვათ წამში, არც მესამე საუკუნის წამში, წამში რომელიც საერთოდ იყო ყველასათვის რა. Და მოხდა პირველი ცვლილება. ამ ცვლილებას მოყვა სხვა დანარჩენი ცვლილებები და დღეს ახლა იმდენი სერიოზული ცვლილება აქვს, იმდენი განსხვავება აქვს, რომ შეიძლება ვერც ვთქვათ რა გვაქვს საერთო თვითონ კათოლიკებთან. ამიტომაც არა ვართ მათთან. ჩვენ ყველა ადამიანი უნდა დაბრუნდეს ეკლესიაში. მართლმადებელი ეკლესია არის კანონ მემკვიდრე ქრისტეს ეკლესიისა. ამიტომ ვისაც უნდა დაბრუნება ეკლესიაში, უნდა დაბრუნდეს მართლმადებელ ეკლესიაში. კეთილი მამაო, გავაგზავნებ Facebook კითხვებს. ესეთი კითხვა: ლოცვის დროს სიზარმაცეს როგორ ვებრძოლოთ? საერთოდ ლოცვას ყოველთვის ჭირდება ვთქვათ ძალატანება და გულმოდგინება. მეტადო ერთი мама ამბობდა, რომ მე უდაბნოე мама, რომ ძალატანება მაშინ არ დამჭირდება, როდესაც ჩემს კუბოს დააჭედებენ ლორსმანს. მაშინ არ დაჭირდება ძალატანება. მანამდე ჩემს ძალატანება. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ლოცვითი კანონის შედგენა. რა ზომის იქნება? არ შეიძლება იყოს ის ძალიან პატარა, იმიტომ რომ კოსმეტიკური ჩარევით სულს ვერ მკურნალებ. ჩვენ თქვით, რომ ყველა საშუალება არის სამკურნალო საშუალება. ისეთი დოზით უნდა შევარჩიოთ ეს ლოცვანი, რომ ის იყოს სამკურნებელო ჩვენ და გვეხმარებოდეს სულიერი ძალების აღდგენაში და ასე შემდეგ, რა. არ უნდა იყოს ასევე ძალიან დიდი. ლოცვითი კანონი უნდა შეერჩეს აუცილებლად მოძღვართან შეთანხმებით და არაფერი არ უნდა დავამატოთ იმას, რა. თუ დავამატეთ, ეს დროებითი უნდა იყოს. კანონი უნდა იყოს ერთი, რომელსაც უნდა ვცდილობდეთ. ისეთი უნდა მოვარგოთ ჩვენ დრო, საქმიანობას, დაკავებულობას, უნარებს, ახალნემოსული ვარ, ძველი ვარ, და ყველაფერი უნდა გაითვალისწინოს ადამიანმა. რა უნარები გაქვს, რა შეიძლება, ყველაფერი უნდა გაითვალისწინოს და აქედან უნდა შეადგინოს ეს კანონი და მეორე როცა მოირგებს ამას და ნახავს და შეიძლება მეორე უნდა შეეცადოს, რომ აუცილებლად უნდა მას თუ არ უნდა
ერთ ლოცვაში არის, მინდა თუ არ მინდა ღმერთო მაინც მაცხოვნე. ხოდა ესე არის, უნდა თუ არ უნდა მას, ის კანონი უნდა შეასრულოს, თუ რაღაც განსაკუთრებული არ არის. არის არსებობს ეკონომია, როდესაც მართლა შეუძლებელია შევასრულოთ, ანუ მგზავრობაში, ან ძალიან დაღლილი ვართ. მაშინ შეიძლება მოკლე კანონზე გადავედით, ანუ უნდა კონდეს სანაცვლოდ მეორე მოკლე კანონი. Ano kanonu var, şevasrulat sayırdat, ez harar istiyor. Mokle kanonu yapıyorum, aklevi ikne be, mokle ra. Eset mutgurtan onda şey etmek o zadam yani. Getili. Rato mutsodep si Yesu Kriste sakutar taus katsis zeso. Zekatsis. Zekatsis. Ami tarım, hmerti gan katsta. Hmerti, ma şeyiz khorci, da çoğunis khevulit, garda muhta, da movida, da mis erti postas, şey adıgınız katsobrevi bu ne? Da akadan gavam dinare, is iç odeba rogurt ze katsisa, da ze ptisa. Ketili. Eseti kitva, mozruizgan gamigia, ziyarebis gareşe çoğuneba ar arsebopso. Da gamigia isiç, უფალი იმდენად მოწყალია მიუტევს ადამიანს ცოდვებს და ცხონდებიანო. უზიარებლად ყოფნასაც მიუტევებს, ესე იგი, ბევრი ხომ გარდაიცვლება ისე რომ ზიარება არ მიუღიათ. უფალი მათ არაცხოვნებსო? Თუ ადამიანს ჰქონდა შესაძლებლობა რომ მისულყო დაძრში იყო დაძარი და ზიარებულიყო და ის ამას არაკეთებს, ესე იგი ცოდვა არის, ესე იგი არ გამოხატა სურვილი. Ziyareba ეს არ არის ფორმალური რამ. Ziyareba ეს არის სტრაფა ღმერთისაკენ რა. ღმერთმა ესეთ საჩუქარი მისცა ადამიანს რომ ასეთი მადლი მისცა რომ საკუთარი ხორცი და საკუთარი სისხლი ეს თანაზიარება ეს საშუალება მისცა და ეს რომ წარმოვიდგინეს ადამიანმა უდიდესი რამ არის, ამაზე დიდი რამ არ არსებობს. Исадац винц эзиареба ერთხელ მაინც ვინც გულწრფელად ეზიარა ის გრძნობს განსხვავებას რა იყო მანამდე და რა იყო ზიარების შემდეგ და შეუძლებელია ერთხელ მაინც ერთი ათეისტი დაიწყო წერა პასკვილები ეკლესიაზე და მასზე წერდნენ რომ ერთხელ რომ მხოლოდ ერთხელ ეკლესიაში მაინც განეცადაო რა უფალო შეგვიწყალეო მადლი განეცადაო ერთხელ ისო ასადარ წავიდოდა ერთხელ რომ ადამიანი განიცდეს ზიარებას უკვე იცის იმან რომ ამასთან არ შეიძლება ესეთი მომყრობა რა გადადება დავიწყება და ასე შემდეგ და ის ადამიანები რომლებსაც არ ქონდათ საშუალება მაგალითად ათეისტური დრო იყო და არ იყო ეკლესიები არსად არ იყო მაგრამ რწმენა შეინარჩუნებს რა თქმა უნდა ღმერთი იმათ აცხონებს კეთილი მაყურებელია ზიარების თემა შემდგომ კიდე დაუბრუნდებით მაყურებელი არის და მოვისმინოთ კითხვა გისმენთ ეთერში ხარ ისაუბრეთ ეთერში. დიახ, გისმენთ. დასვით კითხვა. Ანუ შეკითხვა მინდა მოძვა. დიახ, დიახ, დასვით, გისმენთ. დასვით კითხვა ეთერში ხართ, ისაუბრეთ. ახლა ბეჯავშვა? დიახ, დიახ. დიახ, კარგი, მადლობა. კაი. Мамо, а ესეთი კითხვა არის მაყურებლებს აინტერესებს, როგორ უნდა მოემზადოს ადამიანი ზიარებისთვის და რა წინაპირობებია საჭირო ამისათვის და რა დროს უნდა შეიკავოს თავი ადამიანმა, რა დროს უნდა რა სიხშირით უნდა ეზიაროს და ზოგადად ამ თემის შესახებ. Ну, მეახლობეთ ზიარებაზე ვთქვით, რა მნიშვნელობა აქვს ზიარებას, რომ ეს არის ცენტრალური ვთქვათ მომენტი ქრისტიანობისა. Şeyle bayit kasır ama biz karşımı var. Kolay perim, tel liturgiya, tel sakure var. Liturgiya, ne ki kolay zem tavarı, momenti arı, eklesi sakure var işte, ziyare bat, asev. Çünkü rüd set mevdi eklesi yaşayın. Çünkü takutat esida gange ba. İst esida gange ba, mumzade bist esida gange ba. Eklesi ise romeli ta, maşin eklesi es konda. Çünkü müvürit es kolay peride, mes miyaklo bitare, uzdatı tılsız, zeynandeli ambavi. Ada masşer imtiyaz vasrolat. Tak makopeli var tanıtsız. İmtaro es namdeyolat ya o israt kudeber çöen. Da rad gamut stili ya da rad mihebuli ya tuhaf ina taube biden. İsrat kanunda arı gamut stili de kargi tanıtsız. Rasit valistine bide es. Esigi
ჯერერთი რა თქმა უნდა ახსარებას ზიარების წინ შეიძლება არ თქვას ადამიანმა ახსარება, მაგრამ ახსარები დაუცებად უნდა განეწმენდეს. იმიტომ რომ არ არის დრო, არ არის წამი, რომ ადამიანი არ ცოდავდეს. მითუმეტეს თუ მძიმე ცოდვები აქვს, თუ აკვიატებული ცოდვები აქვს ადამიანს, ახსარება აუცილებლად უნდა წინ უძღოდეს. შეიძლება იმ დღეს არა და ორ შეიძლება მაგრამ წინ აუცილებლად უნდა კონდეს ახსარება. ანუ ზიარებას აუცილებლად უნდა ახლდეს სინანული. სინანული განწმენდისა და სწრაფ ღვთისკენ, რომ განეწმინდოს ადამიანი და მოიპოვოს ღვთის მადლი და სიმშვიდე. მეორე პირობა ეს არის ღვთისახურების დასწრება. დღეს რატომღაც ესე ხდება, რომ ადამიანები წურდაცისკარს ართულიან მსახურებად. Arada esari mosamzadebili adamianistvis. Mosamzadebili lotsvebia, romelits ese ambobin mambebi, vins ar moemzadeba ziarebistvis. Mas madli gwerdze gauqlis. Momzadebis ert-ertis mishnolovani etapi aris tsukhrida tsiskris sakhureba. Tu mtlianat arsheuli adamias ets unda shetankhdes, satkmo chven mambobt, tvkat im kanonze, akribiaze. Ანუ კანონ სულ ეკლესია იმართება ორი მიდგომით. ეს არის კანონის წორი შესრულება, რომელსაც ქვია აკრებია და მეორე არის ეკონომია, რომელიც როცა შეუძლებელია შესრულდეს სწორად კანონი, მაშინ ხდება მისი შემსუბუქება. და მაგრამ შემსუბუქებასაც აქვს საკუთარი ჩარჩო. იმის იქეთ არ შეიძლება, ხო, თქვათ რაღაც არის, დარღვე ის არ შეიძლება. Ამიტომ ყოველთვის ეს ამას იყენებდა ეკლესია და ამით იმართებოდა. ეს რომ არ ქონოდა ეკლესიას აკრებიაც ანაკრებია არ ქონოდა ან ეკონომია დაინგრეოდა ყველაფერი რა. და ამით გონეურულად მართავდა. ამიტომ ჩვენ უნდა ვთქვათ რა არის აკრებია და უნდა ვთქვათ რა არის ეკონომია, ვისაც არ შეუძლია რა. ბევრი ადამიანი ვისაც უნდა რომ აკრებიით იცხოვროს და აკრებიას შეასრულოს. Და ბევრს არ შეუძლია ეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ვისაც არ შეუძლია თქვათ ის უნდა ვეცადოთ რომ აკრებისკენ წავიყვანოთ. და არა ეკონომია დავამკვიდროთ. მეორე ეს იყო ღვთისმსახურების დასწრება, შესაძლებლობის დაგვარად რა, იმიტომ რომ კიდევ ამბობ რა, ძალიან დიდი მადლია, ძალიან დიდი რამე გვაკლდება, როდესაც წურდაცისკარს არ ვესწრებით. Da აი ამ თქვათ რუტინიდან, რომელშიც ჩვენ ვართ და დღევანდელი ეს რუტინა უფრო მძიმე და უფრო რთული რუტინა, ინფორმაციული ბუმია წარმოიდგინეთ და ასეთი ჩართულობა ჩვენი ცნობიერების, ხო? ხო, ჭირდება ამოსვლა აქედან, პირდაპირ ამ რუტინიდან მისვლა, პირდაპირ მიდიხარ ლიტურგიაზე რა, ცაში მიდიხარ, უბრალოდ ხო, ჭირდება ადამიანს გადასვლა, მომზადება ეტაპი. ეს ეტაპი არის ეს, რომელიც ამზადებს აქეთკენ რა. შემდეგ მე ვამბობ ძირითადი რაც არის. შემდეგ არის ზიარების ლოცვების წაკითხვა. დღეს ხშირად გავიგონებთ, რომ ბევრია ეს ლოცვები და კიდევ ვიძახი, რომ ლოცვა არ ღლის, თუ სწორად ლოცულობს ადამიანი. ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი არის ადამიანს ვასწავლოთ ლოცვა. ჯერ ჩვენ ვისწავლოთ ლოცვა და მერე ვასწავლოთ ლოცვა და თუ ადამიანი ისწავლის ლოცვას, ლოცვაზე უფრო უკეთესი არაფერი არ არის. იღლებავ ადამიანიო და არ შეუძლია 12 ლოცვის და კიდე კანონების საკითხავა და შაბათი არ არის სამსახურის დღე და შაბათს ადამიანს თავისუფალი დრო აქვს და უამრავ დროს ხარჯავს ადამიანი ინტერნეტში, რა ვიცი, მეგობრებთან, უამრავი ფუჭად იყარჯება დღეს, განსაკუთრებით დღეს. Da სულ ამას ჭირდება 55 წუთი ნახევარი საათი შეიძლება გაყოს ადამიანმა და ერთი წაიკითხოს საღამოს, მეორე გაიყო დილით კვირას, შეიძლება თუ არ შეუძლია, ხო, თუ არ შეუძლია მთელი კვირის მანძილზე შეიძლება გაანაწილოს ეს თვითონ გაანაწილოს და ზიარების ლოცვებიც წაიკითხოს, იმიტომ რომ სინანულის ლოცვები მე უკეთესი არ მინახია ვიდრე ზიარების ლოცვებში. ასეთი ლოცვები რომელსაც შეუძლია ადამიანს ასეთი ხედვა საკუთარი თავის, ასეთი განცდა, ასეთი სწორი შეხედულება, მე ვთქვათ იშვიათად მინახავს რა. არ მთელი საღვთისმეტყველო, მთელი ლიტურგია არის საოცრება, მაგრამ ზიარების ლოცვა განსაკუთრებულია. განსაკუთრებული მამების დაწერილია და განსაკუთრებული არის. ამიტომ ამის გამოტოვება და მიფუჩუჩება, რომ თქვა რომ ეს ბევრია და დღევანდელ ადამიანს არ შეუძლია ეს ყველაფერი, ხო, ეს ცოტა ისეთი მიდგომა არის რა. არ შეიძლება ასე მიდგომა.
ვინც თან ახალდამწყებია, ვინც სნეულია, ვისაც უჭერს, ვინც მგზავრობაშია, იმისთვის შეიძლება ეკონომია. ახალდამწყებისთვის ჩვენ არ ვაძლევთ მთლიანად ყველაფერს ნენელა ზრით აქ, მაგრამ მიყვავს აქეთკენ, რომ აკრიბია, ანუ კანონი შეასრულოს. Კიდევ ერთი პირობა, ეს არის მეუღლესთან ურთიერთობებში თავის შეკავება. Ჩვენ ესე ვამბობთ, რომ ერთი დღე მაინც არ უნდა კონდეს ადამიანს. Თუ მეტი თავის შეკავება იქნება, უკეთესია უფრო მეტი სიწმენდით, მაგრამ ერთი დღე მაინც რომ კონდეს, თქვათ, ამის უფლება. Არა მარტო ზიარების დღეს, არამედ ზიარების შემდეგაც. კეთილი. ესეთი კითხვა. ელის უწერს Facebook-ში, ცხოვრობ საფრანგეთში, არ არის ქართული ტაძარი, არის მხოლოდ ბერძნული და იქ დავდივარ. შევინახე შობის მარხვა, ვეზიარი აღსარების გარეშე. გთხოვთ მიპოსხეთ ხომ არ შევცოდე აღსარების გარეშე რომ ვეზიარი. Ახლა თუ ცოდვები ქონდა და რა თქმა უნდა ექნებოდა ადამიანს ცოდვები, რომ ჯერერთი შეიძლებოდა ბერძნულ ეკლესიაში ინგლისურად დაეწერა ეს ცოდვები და ჩაებარებინა რა. ინგლისური ეხა ყველა მიცის. Თუ არა და ეთარგმნა ეხა რა Google-ის საშუალებით და დაეწერა და ეზე მიეტანა. Და ჯერერთი საფრანგეთში არის რამდენიმე ქართული ეკლესია, პარიზში არის ქართული ეკლესია და შეიძლება რომ თქვენ თქვენში ერთხელ ჩავიდეს ადამიანი თქვას ახსარება და მე თავის იმაში სადაც არის ახლოს მართლმადიდებელი იქ ზიარს რა. მაგრამ ეს პრაქტიკა თქვა ერთხელ შეიძლება, მაგრამ საერთოდ ახსარების გარეშე ესე მივიდეს, ესე არ არის მგონი სწორი რა. საშუალება როცა არის კიდევ თქვი რამდენიმე საშუალება თქვი, ანუ სხვა ენაზე ჩააბაროს, იგივე ინგლისურად და ბერძნულად დააწეროს, თუ არა და ქართული ეკლესია არის, სადაც ქართული ღვთაებია და მივიდეს და იქ ჩააბაროს. თქვენ შეერთხულა მე ზიარო საკუთარ ეკლესიაში. კეთი, რამაზი გწერს. ბეთანიის მონასტერში მოღვაწეობდა მამაჩემის ბიძაშვილი, მამა ვასილ ფირცხალავა. მამა გიორგისთან და მამა იოანესთან. 50-იან წლებში, რომელიც შემდგომ მოკლეს და დაასაფლავეს ჩვენთან ჩხოროწყუს რაიონის სოფელ ზუმში. ბაბუაჩემთან იქვე ახლოს. რა შეგვიძლია რომ დავეხმაროთ და მისი სხეული ისევ ბეთანიაში გადავასვენოთ? ეხა ეგ თქვათ არის პრეორეგატივა ეპისკოპოსის თვითონ, ერთი ეპისკოპოსის თვითონ, იქაური ეპისკოპოსის და მეორე იპტორ სასულიერო პირია ის. Და მეორე აქაური ეპისკოპოსი, სადაც არის ბეთანია, არის მცხეთათბილისი, ხო? დიახ, კი. მცხეთათბილისი. Ანუ უწმინდესი ეპარქიაში შედის და ანუ აქ უნდა გადაწყდეს. მე არ მგონია, რომ ვინმე წინააღმდეგი იყოს თუ იქ არ არის. მე ვიცი, რომ ეს თქვათ, მაშინ მამა ვასილის დაკრძალვაზე გრძალავდნენ თვითონ ბეთანიაში მას. და ჩამოვიდნენ ნათესავები და ძალი წაიყვანეს და წააბრძანეს, ამიტომ და მამები ძალიან განიცდიდნენ ამას რა. ტიროდა მამა გიორგი და მამა ივანე, თუ რომელი იყო ცოცხალი არ მახსოვს, ერთ-ერთი ტიროდა, როდესაც მამა ვასილი წააბრძანეს ძალით რა, იძულები წაიყვანეს. ამიტომ მამებს სულ უნდოდათ მისი დაბრუნება. ამიტომ თუ ნათესავებიდან წინააღმდეგობა არ იქნება, უნდა მიმართონ საპატრიარქოს, უნდა მიმართონ ბეთანიის მონასტერს და მე არ მგონია რომ ვინმე წინააღმდეგი იყოს ამის და მე მგონია რომ მისი ადგილი არის ბეთანიაში. კეთილი. ანა გწერს ასეთ ტექსტს, ესე იგი, დიდი პატივისცემით მინდა კიდევ ერთხელ აუხსნათ ადამიანებს, რომ მხოლოდ გულში მწამს ღმერთი არ არის საკმარისი ცხონებისთვის. ანუ მხოლოდ გულში მწამს ღმერთი რომ არ არის საკმარისი ცხონებისთვის, ეგ რო აუხსნა. აქედან იწყება. გულში მწამს, მე იშვიათად არის ადამიანი, ვისაც ვინჩად მინახე, ვისაც არ ფრცარწამს. წამს. მაგრამ თვითონ ამ რწმენას ჭირდება ზრდა, ჭირდება ჩამოყალიბება. როგორც მაგალითად ადამიანი ძალიან პრიმიტიული შედარება არის იმისთვის, რომ განათლება მიიღოს, უნივერსიტეტში აბარებს, იმით დიდხანს სწავლობს, ასე შემდეგ განათლება მიიღოს და ქრისტიანობა არის ხელოვნებათა ხელოვნება. ეკლესია არის
unikalori moulena dedamitsaze. Es ari ghtisakhli madlis samqopeli. Da es rtsmena titon adamenis suli ay madlis samqopelshi unda aghizardos ra. Isane misi sakhli. Amit sheileba marto adameni gamdidrdes da gaizardos ra. Da pak istoriyoltats khedab chven ro მხოლოდ ეკლესიურ მარწმენამ შეინარჩუნა სარწმუნოება. Და რწმენა, რომელიც მოცილებული იყო ეკლესიას, დაიკარგა, განადგურდა რა. Და რის შეინარჩუნდა, სასწაულიყო, ხო, წარმოიდგინე, მთელი სახელმწიფო აპარატები ებრძოდა რა, მთელი თავისი ინსტიტუტებით და წლების განმავლობაში ყველა საშუალებას იყენებდნენ, საშინელ საშუალებებს იყენებდნენ, მაგრამ ვერ მოხერხეს ამის ამოძირკვა რა. ეს იყო რა თქმა უნდა ადამიანის მორწმუნე ადამიანის გული, მაგრამ აქ მთავარი არის ეკლესიის მადლი. იმიტომ რომ ამბობს მაცხოვარი რომ მე აღვაშენო ეკლესია ჩემი კლდეს ამასაზე და ბიჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდენ მას. ეს არის აღთქმა ჩვენი ღმერთის, რომელმაც გვითხრა რომ ეკლესიას ვერ დაარღვევს ვერაფერი და აქედან გამომდინარე ვერც ეშმაკი დასცემს ადამიანს. ადამიანი რომელიც ამ ფარველობას არის მოცილებული, იმას იმ რწმენას უცებ გაანადგურებს რა. და ანადგურებს კიდეც. როგორც კი მოწყდება ადამიანი მადლს და ამ ეკლესიას მათ მოწყდება, მისი წმენა იქნება ან ნახევარწმენა, ან ცრურწმენა და ცრურწმენა და ნახევარწმენა წმენა არ არის. ჯერ წმენა საქმეების გარეშე მკვდარია და თუ გულში გწამს, როგორც შეიძლება არ მოგენატროს, არ მოგინდეს, მიახლო და რა ვიცი, აღსარების და ზიარების გარეშე როგორც არ მოგენერი. გავაგრძელოთ, ესე იგი Facebook კითხვები. გიორგი წერს: ხანდახან დილის ლოცვას ვერ მკითხულობ, ზოგჯერ ვერ ვდგები დროზე ადრე და მიწევს ისე გასვლა სახლიდან. მაინტერესებს სამსახურში მისვლისას თუ შემიძლია წავიკითხო განმარტოებითო. ანუ სამსახურში რომ წავიკითხო, სამსახურში რომ ვილოც. ანუ თუ სამსახურში ამის საშუალება არ იქრო განმარტოებითო, წავიკითხოს ადამიანმა, რა თქმა უნდა, შეიძლება. Magram teopani daqudebuli girchevs eset rames rom dilis rotsva da sagamis lotsva aris qolas sakraluri dro adamenis khorebashi ra bevri rame tsqdeba ak gmertan miakhloba gmertis parveloba otis mandlis migeba gantsmenda da ase shemdeg da qoloferi ameto am sakral dros jobia dro da utmot ra 10 tsotit adre 15 tsotit adre adeki vidret gebi da და შეეცადე რომ ნელა ყურადღებით შენ სახლში, იმიტომ რომ სახლში ყველაზე კომფორტული ადგილი არის, ხატების კუთხე შენი შეჩეულია, შენი ხატები, შენი კანდელი, რაღაც ყველაფერი განგაწყობს აქეთკენ, ლოცვისკენ რა. ყველაზე კარგად, იმიტომ რომ მე თქვით მაშინ ახლა წინა იმაზე რომ ყველა ქრისტიანს უნდა კონდეს კანონი, პატარა იქნება თუ ეს როგორც იქნება შესაბამისად, რა შესაძლებლობაც აქვს და ამ კანონს უნდა ყველაზე ხარისხენა და პატიოსნად ასრულებდეს. აქედან იწყება სულიერ ვერანაირად სულიერ ცხოვრება ადამიანში ვერ დაიწყება, თუ ადამიანი ამ კანონს სერიოზულად და სერიოზულ სათნოებებს, სულიერ სათნოებებს სერიოზულად არ ექცევა ადამიანი. ვერანაირად ვერ აღორძინდება მასში თქვა სულიერ ცხოვრება და მაყურებელი ეთერში და კითხვა მოვისმინოთ. ისმენთ ეთერში ხარ, ისაუბრეთ? დიახ, დასვით კითხვა. ისაუბრეთ, პირდაპირ ეთერში ხარ. დამლოცე მამაო, დამლოცე. მერთვა დაგლოცეთ. დიახ, მე ერთი 20 წლის წინას ვიყავი ეკლესიაში, პირდა აღწერა რომ უნდა მეთქვა და აღწერა უნდა მეთქვა, ჩემი სამული გავთქვა და უცხარი მოძღვაც რომ მე ძალიან დიდი 23 აბორტიმა გაკეთებული. Да, мобинание. Я хисау. Ай, рамодени меже киде везиаре. Мне майнтересес. Ай, мне раскуски чеми монание бара чеми. Ве момент эвеба эса. მადლობა კითხვისთვის. ო. ჩვენ გვწამს რომ ყოველი ცოდვა რამდენიმეც არ უნდა იყოს, ჩვენ მამბობთ ასარების ლოცვებში რომ
მნიშვნელობა არ აქვს რა, ძიმე არიცოდა, შენ კაცმოყარე, ღვთის კაცმოყარებაზე უფრო დიდი არ არის მაინც. და ღვთის კაცმოყარებას შეუძლია იმედი ცხონებისა უნდა კონდეს ადამიანს ბოლომდე. Magram ekha dges moge da aghsarebashi rasats gulzrpelat ambobs adamiani is mieteveba adamias ada akedan gaamdinare aris kidav erti momenti autsilebeli momenti aghsarebis shemdeg rotsats mzime tsodvebi khondat adamianebs azlebdnen epidemias amito kargi ikneba ro ეს ადამიანი თუ მაშინ არ ქონდა ეს ეპიდემია შესრულებული, მივიდეს ეპისკოპოსთან, იმიტომ რომ იმ სადაც ცხოვრობს ის ეპისკოპოსმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან რთულია 23 აბორტი, ახლა ის არის, არ არის უბრალო რამე რა. და მივიდეს და დაადოს ეპიდემია, ეს იქნება ცხოვრების მანძილზე დადებული ეპიდემია, კანონის შესრულება იქნება, რაც შევა, ამიტომ შეასრულოს და ღვთის იმედით რომ ერთი თქვა მას მიუტევებს და ცხოვნებს, თქვა იმედით იცხოვროს. კეთი. ესეთი კითხვა ჩვენს მფარველ ნანავს ეს ესე იგი ჩვენს მფარველ ანგელოზებზე რას გვეტყვით როგორ ვიურთიერთობოთ მათთანო? ეკლესიამ განაწესა დილის ლოცვებში და საღამოს ლოცვებში ხათაშორის არის კანონი, ლოცვის კანონი, რომელიც ეკლესიამ დაადგინა და აუცილებელი დასაკითხია. ეს არის შესანიშნავად შედგენილი კანონი დილის ლოცვებში და იქ არის დილის ლოცვებშიც არის ფარველო ანგელოსთან ლოცვა, პარანგელოზის სადმე ლოცვა და საღამოს ლოცვებშიც. ეს ლოცვა გვაძლევს საშუალებას, რომ ვიურთიერთოთ. ვილოცოთ მის წინაშე, ვითხოვოთ შენდობა, ვითხოვოთ ფარველობა ანგელოზის წინაშე. და დღის განმავლობაში შევეცადოთ არ გავაბრაზოთ ჩვენი ფარველი ანგელოზი, ცუდი საქმეები არ გავაკეთოთ და თქვათ და ამით ყველაზე კარგად, ყველაზე კარგი ურთიერთობა არის ის, როდესაც ჩვენ არ გავაბრაზოთ ჩვენს ფარველ ანგელოზს, რომ არ დავაშო, არ დაგშორდეს რა. როცა ადამიანი ცოდას ფარველ ანგელოზს შორდება მაშინ. როცა ინანიებს, მაშინ ისე ბრუნდება უკან. აპურებელია ისე მოვისმინოთ კითხვა. გისმეთ ეთერში ხართ? დიახ. მაინტერესებს მიცვალებულების შესახებ ვინა დაველაპარაკო მამაო? დიახ. იბოთ. მამაო. დიახ. დაგლოცეთ მამაო. მე თვითონ დაგლოცე ალბათ. მამაო, რა უნდა ხოლ? დედა და мама სოფელში არიან დაკრძალულები. როთა დაკრძალეთ გორის რაიონში, ადეში? ახალგაზრდა ვიყავი, ახლა 87-ის უნდა გავხდე პირველმა. ვეღარ მივდივარ მამაო სოფელში, არავინ აღარ ამყავს. მე შვილიც მომიკვდა, ქმარიც მომიკვდა. სამი შვილი ჩავდე ბიზნესში და ეხლა ვარ 87 წლის გავხდები პირველმა. ვერ მივდივარ და მისი სახელით ვაკეთებ წალობას. ეკლესიებში დავდივარ, ვეზიარები. მორწმუნე ოჯახის დალივარ. და მამაო, ცოტა ხوار ჩამეთლება რომ როგორ მივდერ დედის აფლავზე და მამის აფლავზე. ეხლა თქვენ ხო იმიტომ არაკეთებთ ამას, რომ გათ უდებები და უყურადღებობით ამოდის. უძურების გამო არის 87 წლის ქალბატონს ეხლა სერიოზული უძლურება აქვს და უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ როცა გვახსოვს ჩვენი მშობლები და მიუხედავად ამისა ფიზიკურად შეიძლება არ ვიყოთ იმ საფლავებთან, მაგრამ როცა გვახსოვს და ლოცულობთ და სიკეთეს ვაკეთებთ მათს და თქვათ ეკლესიაში თქვათ ლოცულობთ ეკლესიას, ვთხოვთ რომ მილოცოს მათვით, მთავარს ვაკეთებთ ჩვენი მიცვალებულებისათვის. ეს არის მთავარი. ისიც კარგია, რა თქმა უნდა, აუცილებელია საფლავებზე მისვლა, მაგრამ ეს არ არის ყველაზე მთავარი. მთავარი არის მთავარი პატივიცემა ამაში. ყოველ დღე უნდა გვახსოვდეს, ყოველ დღე უნდა ვიხსენებდეთ, ყოველ დღე უნდა ლოცულობდეთ და ყოველ დღე უნდა ვეწეოდეთ მათ. ხოლთ აგვიხსნათ мама ძე და სული წმინდაო. მო ანუ ეს არის სამპიროვანი ღმერთი, ერთ არსება ღმერთი, ერთ არსება, ჩვენი ღმერთი არის ერთ არსება, ანუ ერთი არსია. სამივე პირს მამასაც, ძესაც და სულსაც წმინდასაც ერთი ღვთაებრივი არსი აქვს. ოღონდ ეს არის სამი პირით წარმოდგენილი.
Mama რომელიც არის უშობელი, ძე არის მხოლოდ ჩობილი და სულიწმინდა გამომავალი. კი ბატონო. მამისაგან გამომავალი. კეთილი ესეთი კითხვა. გიორგი გწერს, რატომ ამბობს იესო ქრისტე იოანე ნათლისმცემელზე რომ უმცირესიც მასზე დიდია სასუფეველშიო? მამახსოვს უმცირესი უმცირესიც მასზე დიდია. კაი, გავაგრძელოთ მაშინ სხვა კითხვა და ვალერი გწერს, რა არის ეკუმენიზმიო? აჰა. ეკუმენიზმი, ეკუმენე არის ბერძნული სიტყვა, რომელიც ნიშნავს მსოფლიოს. აჰა. მსოფლიოს. ამიტომ ეკუმენისტური მოძრაობა და ეს ტერმინი თვითონ მსოფლიო არის მართლმადიდებლური ტერმინი, იმიტომ რომ როგორც თქვით ჩვენ, მართლმადიდებლური ეკლესია არის ეკუმენური ეკლესია, ანუ მსოფლიო ეკლესია, საყოველთაო ეკლესია. მაგრამ ამ ეკუმენურმა მოძრაობამ, რომელიც მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში ჩამოყალიბდა, ეს სახელი გამოიყენა უბრალოდ და ეს არის მოძრაობა, რომელიც ცდილობს ყველა კონფესიების გაერთიანებას. და რაღაც ერთ, რაღაც ბაზისზე, წმენის ბაზისზე, კომპრომისების საშუალებით მიაღწიოს ეს გაერთიანება. რა თქმა უნდა, ეს გაერთიანება, ვთქვათ, ამ ეკუმენური მოძრაობა ასეთი ორგანოა, ეკლესიათა საეკლესიო საბჭო, და რომელშიც შედის ეს ყველა ეკლესიები, რომლებიც გარეგნულადაც არიან გაერთიანებული, მაგრამ მიზანი არის შინაგანი გაერთიანება, შინაგანი დაახლოება. მაგრამ ეს დაახლოება არასწორი პრინციპით. იმით, რომ ეკლესიებმა ყველამ რაღაცა დათმონ, იმიტომ რომ წერიაო ესეო, რომ ვთქვათ, სახარებაში წერია, რომ ერთნი ვიყოთ ყველანიო და ამიტომ ერთნი უნდა ვიყოთ რა. მაგრამ არასწორი პრინციპი აქვს არჩეული ვთქვათ ეკუმენისტურ მოძრაობას, რომ ყველა ეკლესიამ რაღაცა დათმოს, კომპრომისებით მივახციოთ რაღაც ერთობას და ამით გავერთიანდეთ. რაც მართლმადიდებლების არ მიუღებელი. იმიტომ რომ მართლმადიდებლური ეკლესია, როგორც თქვით, ანუ სამართლმემკვიდრე ქრისტეს ეკლესიისა. ქრისტეს ეკლესიისა, რომელიც ატარებს, რომელსაც აქვს სავსებით ჭეშმარიტება და მადლი. რომელსაც რომ მოაკლო რამე, პირიქით იმას დაარღვე ყველაფერს. არაფერის მოკლება არ შეიძლება. პირიქით, ეს არის მსოფლიო ეკლესია, ეს არის ნამდვილი ეკუმენური ეკლესია და ვისაც სურს ამ ეკლესიაში უნდა დაბრუნდეს. თუ გინდათ, ახალი ქრისტეს ეკლესიის შექმნა უნდა ეკუმენურ ეკლესიას, ახალი ქრისტეს ეკლესია. მაგრამ ამას ახსნის კომპრომისებით. და სწორი გზა არის დაბრუნება ძველ ეკლესიაში, ძველ ერთიან მართლმადიდებლურ ეკლესიაში. აჰა. ავი სწორად. კი, კი. გასაგებად თუ თქვი? კი. კი ბატონო, ესე იგი შემდეგი კითხვა არის ესეთი. თუ შეიძლება მოკლედ გადმოგცეთ, თუ რა მოხდა ზეცაში ანგელოსთა შორის, რა გახდა საფუძველი ომისო? ანგელოსთა შორის, ხო? ნუ ჩვენ ეკლესიის სწავლებით ვიცით, რომ პირველი ბრძოლა, პირველი დაპირისპირება ზეცაში მოხდა, ბოროტებასა და სიკეთეს შორის. და მას შემდეგ, რაც დაეცა ლუციფერი, ანუ რომელიც იყო ერთ-ერთი ანგელოზი და მას მოყვა ასევე ანგელოს დასის დაცემა, და აი ეს დასი, დაცემული ანგელოსთა დასი, წმინდა ანგელოზებმა, მთავარ ანგელოზებმა, მიქაელისა და გაბრიელის ძალისხმევით მოხდა ამათი
ზეციდან გადმოყარა. ესე შეიძლება იყოს და თქვათ საკუთარ სამყოფელოში განჩინება, სადაც არის ხო დემონური ძალა. დემონურ ძალას აქვს თავისი განსაზღვრული ადგილი, რომელიც ღმერთმა მიუჩინა და რომელიც და ის ფუნქცია, რომელიც მას აქვს, ღმერთმა დაუტოვა ეს ფუნქცია. იმისთვის რომ გამოსცადოს ადამიანი და გამოახორვოს და ოქრო გამოიბრძმიდოს ადამიანი. იმიტომ რომ დაცემის შემდეგ ადამიანს სჭირდება გამოცდა, გამოცდის გარეშე ადამიანი ვერ ვითარდება, ვერ უახლოვდება. ადამიანმა ყოველთვის უნდა გამოავლინოს საკუთარი ნება ღვთისაგან და აი ეს ფუნქცია აქვს ანგელოს რო, დაცემულ ანგელოს რო მუდმივად ადამიანში თქვა ეს ბრძოლა აწარმოოს და გამოვლინდეს ადამიანში ღვთისნება და ღვთისგან სწრაფვა. კეთილი მაყურებელი, ეთერში მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ? ეთერში ხართ, ისაუბრეთ? და სხვა შეკითხვა? დიახ, ეთერში ხართ. მადლობთ. ისა, ჩემი შვილი ერთ-ერთი დაბადებული არის 1976 წელში და მომნათლეთ ხაშურში. ზუსტად იმ პერიოდში რახნიჩა იყო, აღარ მახსოვს. დაახლოებით წლამდე იქნებოდა და მე გამოვიდა რომ ერთი მოძღვარი მირონს არ აცხებდა ნათლობის დროს მონათლობავშეს და ხო და ახლა როგორ მოიქცე, როგორ დავადგინო ჩემი შვილი მონათლული არის, არ არის მონათლული, რა დროს, რომელი წლიდან რომელ წლამდე იყო აი ეს მოძღვარი, მაინტერესებს. თუ შეგიძლიათ ნამ შეწყვეტო. ეხლა ჩვენ ზუსტი ცნობები არ გვაქვს ამბების შესახებ, ვიცით ეს რომ მოხდა და შემდეგ მოხდა მე გუნი გადანათლა მოხდა იმ ადამიანს, ვინც ამ მოძღვრის მიერ იყო. ამიტომ ზუსტად რომ დააზუსტოს ადამიანი, უნდა მიმართოს ან ადგილობრივ ეპისკოპოსს, ან საპატრიარქოს. და ზუსტად ეტყვიან წლებიც იციან და ყველაფერი იციან. კი ბატონო. ესეთი კითხვა, რას ნიშნავს ლიბერალიზმი? ლიბერალიზმი ნიშნავს თავისუფლებას. მაგრამ დღევანდელი გაგებით ლიბერალიზმი ნიშნავს თავისუფლებას ყოველგვარის ნეობრისაგან, ნეობრიობისაგან, ყოველგვარი მორალისაგან, ყოველგვარი რწმენისაგან. სამწუხაროდ ლიბერალიზმმა დღეს ასეთი სახე მიიღო. ეს პოლიტიკური მოძრაობა, მაგრამ ის თქვათ საეკლესიო წრეებში ცხდება ლიბერალიზმი. და მოდერნიზმი ეს არის ცდელობა რაღაც სიახლეების შემოტანის, სიახლეების და განახლების. მაგრამ ეს განახლება თქვათ არასწორი ფორმით არის, არასწორი ფორმით ხდება ეს განახლება. ლიბერალიზმი არის, შეიძლება ითქვას, რომ ესე ამბობენ მამები, რომ ყველაზე დიდი მტერი, ფარული მტერი ეკლესიისა დღეს არის ლიბერალიზმი. ეს არის ტროას ცხენი ეკლესიაში, რომელიც ფაქტიურად დასავლეთში მიღებული განათლების მქონე ადამიანები, რომლებიც ესეთი ტაქტიკა ქონდათ რა, თქვათ ეკლესიის მტრებს, რომ ადამიანები ღებულობდნენ დასავლეთში განათლებას, შემდეგ ისე ბრუნდებოდნენ უკან და ეს პროტესტანტული, ეს ეკუმენური სული მოქონდათ ეკლესიაში და ავრცელებდნენ აი ამ თავიანთ ლიბერალურ შეხედულებებს. კი ბატონო, გავრძელოთ. ესეთი კითხვა არის, ესე იგი, ვარ საზღვარგარეთ, ეკლესია არ არის აქ, Facebook-ზე რთავენ წირვის ლაივსო და მხოლოდ Facebook-ის საშუალებით ვიღებ მონაწილეობას ახურებაში და რამდენად მართებულია ეს?
Ну, ეხა თუ არ არის საერთოდ და არანაირი საშუალება არ არის, რა თქმა უნდა, წერვით ეხა მსახურებაში მონაწილეობას ვერ მიიღებს, მაგრამ ეხა ალბათ ტყუილად ყოფნას და ამაოდ ყოფნას ჯობია ისე თვალი მიადევნოს მაგას მსახურებას. Მაგრამ თუ შესაძლებლობა ექნება ადამიანს, თუ შესაძლებლობა ექნება, აუცილებლად უნდა მოახერხოს რომ სადმე მოახერხოს ყველგან არის ახლა მართლმადიდებელი ეკლესიები მოახერხოს მივიდეს ეკლესიაში. აჰა. გთხოვთ მიპოსხეთ რა იგულისხმება ცეცხლით და სულიწმიდით ნათლობაში? ჩვენ ხომ ვიცით წყლით ნათლობაო. აა ცეცხლით ნათლობა მოწამეებთან ხდებოდა ცეცხლით ნათლობა. აა ხშირად ადამიანები აღიარებდნენ არ იყვნენ მონათლულები, მაგრამ აღიარებდნენ ღმერთს და ამის გამო ისინი ვთქვათ მოწამეობის ღვალს შეუდგნენ და მაშინ აი ამ ცეცხლით ინათლებოდნენ ისინი. ეს იყო ცეცხლით ნათლობა. გიორგი გვწერს, ივანე ზოსიმეს რომ უწერია ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისა, ქართული ენით გაცხადდებაო მეორედ მოსვლა იესო ქრისტესი. რას ნიშნავს ეს, თუ შეგიძლიათ აგვიხსნა თუ? ეს არის მოსაზრება ივანე ზოსიმეს, მოსაზრება არის ქართული ენით. ჩვენ უფრო სერიოზულ წყაროებში, თქვათ ეკლესიაში არის ხუთი ძირითადი ავტორიტეტი, რომელსაც ეყრდნობა მთელი სწავლება. ეს არის წმინდა წერილი, წმინდა გარდამოცემა, სჯულის კანონი, ლიტურგიული ღვთისმეტყველება, პატრისტიკა და პატრისტიკა, ანუ წმინდა მამების სწავლება ერთად, დოგმატური სახელმძღვანელოები. როდესაც ჩვენ გვინდა გავიგოთ თქვათ სისწორე ამა თუ იმ აზრისა და მოსაზრებისა, აუცილებლად უნდა ვნახოთ ამ წყაროებში. და ივანე ზოსიმეს ეს ნაწარმოები არის დანიშნულოვანი, თვითონ ივანე ზოსიმეც მნიშვნელოვანი ფიგურა არის, მაგრამ ამ ხუთ ძირითად ავტორიტეტში, რომლისგანაც იღებს ეკლესია სწავლებას, აქ არ არის ამაზე ლაპარაკი არსად. არც წმინდა წერილში, არც გარდამოცემაში არსად არის, რომ ქართულ ენაზე განცხადდება ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, შეიძლება ჩავთვალოთ კერძო აზრად. კერძო აზრი არის მისი. ესეთი კერძო აზრი ჰქონდა ბევრ წმინდა მამასაც, რომელსაც ეკლესია არ იწყნარებდა. და ეს არის ნორმალური მოვლენა არის რა. მხოლოდ მამათა ერთობლიობა, ერთობლიობა, მამათა ერთობლიობა შეიძლება შევიწყნაროთ ჩვენ. ცალკე აზრი, ხო, ეს არის მისი პირადი ასე მოსაზრება. კი ბატონო, აი გიორგიმ რომ მოგწერა ესე იგი, რატომ ამბობს ივანე ნათლისმცემლზე რომ ცირესის ვიდეო თუ არ ვწთები ხა რაღაც გამახსენ და ესე იგი წინასწარმეტყველთა შორისო წინა ივანე უფრო პირი ამბობს თუ სწორად მასწავლოს რომ ივანე ნათლისმცემლზე დიდი არ შობილაო წინასწარმეტყველთა შორისო და მაშინ სასუფეველში მხოლოდ წმინდა სამება მოიაზრებოდა და ანუ უმცირესიც კი დიდიაო სასუფეველშიო ივანე ნათლისმცემლზეო. აი შეიძლება რაღაც ესეთი პასუხი მივცეთ ამ ადამიანს, სანამ განმარტებებს საფუძვლიანად ჩახედავს. ყველაფერი ჩვენ შეიძლება არ ეცადოს. ხო, რა თქმა უნდა, ეს წმინდა წერილის განმარტება არ არის ადული ყველა ციტატის ასე ვთქვათ. გავარძევთ ფეისბუქ კითხვები. როგორ უნდა დაანებოს ადამიანმა თავი ნებსით ცოდვებსო? ანუ ნებსით არა უნებლიე ცოდვებს, არამედ აი რომელსაც იცის. ჩვენ ვთქვით, რომ ყველაზე ძლიერი საშუალება არის აღსარება, გულწრფელი აღსარება. საერთოდ გულწრფელობა რა. თუ ადამიანს ნამდვილად უნდა, აი დააკვირდით, როცა რამე გვინდა რა. აი ყველაფერს აკეთებს ადამიანი რა, მთელ ძალებს ძროს, მთელს უნარს, მთელს მონდომებას დობს იმაში, რომ ეს გააკეთოს და საბოლოოდ ახერხებს რა. ამიტომ აი ესეთი ნებსითი ცოდვები, რომელიც აწუხებს მის სინდის და აფერხებს მის სრულიერ განვითარებას, აი ესეთი მონდომებით უნდა შეუდგეს ამ ნებსით მონდომებს. გამოიყენოს ის საშუალებები, რომელიც არის ლოცვა, მარხვა, აღსარება, მოზღვართან საუბარი და მამები ამბობენ ესე.
დაეცი ისევ ადეკი. 1000ჯერ დაეცი, 1000ჯერ ისევ და ისევ ადეკი. ისევ დაიწყე თავიდან. ყოველ დღე თავიდან დაიწყე. ყოველ დღე და სასოს ნუწარიქვეთ. მერტი დაინახავს მშურნეობას და დაეხმარება. იგოთ. ათ მცნებაში წერია რომ პატივი უნდა უცეთ მშობლებს, მაგრამ არის შემთხვევები როცა მშობლები ძალიან ცუდად იქცევენ და შვილებს უჭირთ დათმენა. ამის შესახებ თუ შეგიძლიათ მიპასუხოთ, როგორ უნდა მოიცეს შვილი ასეთ დროს? Ну, арწერია რომ ცუდ მშობელს, კარგ მშობელს და უსმინდა და უჯერა და ცუდ მშობელს არაო. ცნებაში წერია მშობელს პატივეცი მამასა დედას. რაიტა კეთილი გეყოს და დღეგრძელი იყო. რომ იყო იყო კურთხევა კონდეს, იყო ღვთისგან კურთხევა მოქცეს და არის ხშირად ხდება რომ მშობლების გამოცხდება დაპირისპირება, იმიტომ რომ თქვათ ეს უთანხმოება ადამიანები არიან მშობლებიც და მაგრამ ერთი რამე უნდა გვახსოვდეს რომ მშობლებს უფრო მეტად დედამიწაზე არავის არ უყვარდათ. Да, он даже выцодот, რომ ყველა საშუალებით, ყველა საშუალებით მოახერხოთ ის, რომ კონფლიქტი არ გაღვივდეს. ხან მოვითვინოთ, ხან დაველაპარაკოთ, ხან ჩვენი გზით ყველაფერი გავაკეთოთ, რომ კონფლიქტი არ ეს არის თუ ჩვენ კეთილნებას გამოვიღებთ, თუ გვექნება რაღაც სიყვარული მორჩილება, თუ გავიხსენებთ იმ სიკეთეებს, ხშირად ხდება ისეთი, რომ ადამიანი აკეთებს აქცენტს მთელ დღის განმავლობაში იმაზე, რა არ აქვს. Да рац აქვს ადამიანს, რაც მისცა მშობლებს, იმას არაფასებს რა. ამიტომ ხშირად დავაფასოს ის, რაც გვაქვს. Да, შევეც ყველა შუღლი არის ეშმაკისგან. Да ყველა ერთიანობა და ყველა ერთობა არის ღვთისგან. აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ გვინდა რომ ღვთისნერად ვიცხოვროთ, ხო? ამიტომ ერთიანობისკენ უნდა მივიდეთ. ერთიანობა არის სამი ოქროს წესი არის, რომელიც გამოადგება მშობლებსაც და შვილებსაც. სახარებისეული სამი ოქროს წესი. ეს არის მოითფინე, ეს არის დაივიწყე და ეს არის გიყვარდეს. თუ ადამიანი ამას აკეთებს, ივიწყებს და აუცილებლად უნდა დაივიწყოს. და ის ერთ-ერთი მთავარი აბადორთი ამბობს, რომ ადამიანში ბოროტის რახვა არიო ჩამქრალი ნაკვრჩხალებითო რა, რომელიც დევს და დევს ღვივის, მაგრამ არ ინთება რა. როგორც კი გაახსენდება, ისე აი ის უნდა ჩააქრო რა. ანუ ეს ბოროტის რახვა არ უნდა კონდეს ადამიანს თვითონ მშობლებისადმი, უნდა შეასრულოს ეს, მოითფინოს რამდენი შეუძლია, დაივიწყოს და სიყვარული კონდეს მუდმივად. თუ ორივე მხარე ამას დაიცევს, ხო, რაღაცნაირი თქვა სიყვარული და მშვიდობა დაისადგურებს რა ურთიერთობაში. Раз ნიშნავს ღმერთმა ახალი აღთქმა რომ დაგვიდო, ანუ ძველსაც ჩვეულებრივად ვიყენებთ. ზოგი ამბობს ამით ეკლესიები და მღვდლების ყოფა გააუქმაო. Არასწორი კითხვაა საერთოდ. მაცხოვრე ამბობს რომ არამოვედ დარღვევად ჯულისა, არამედ აღსრულებად. ანუ ძველი აღთქმა კი არ დაარღვია, არამედ აღსრულა, ახალი აღთქმა მოიტანა. ეს ძველი აღთქმა არის აჩრდილი ახალი აღთქმისა, ეს არის თქვათ მადლისმიერი აღთქმა და აქედან გამომდინარე ეს უფრო მაღალი საფეხურია, კაცობრიობა მოემზადა და უფრო მაღალი საფეხური, იმიტომ რომ ზეღვთისა მოვიდა თვითონ, თუ იქ იყო წინასწარმეტყველები, იქ იყო მამამთავრები, აქ თვით ზეღვთისა მოვიდა და ბუნებრივია რომ ეს აღთქმა და ეს უფრო დიდია და უფრო მაღალია. არ გაუქმებია, არც მგდლობა გაუქმებია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რომ მოციქულები როგორც კი იწყებენ ქადაგებას ამაღლების შემდეგ და სულთმოფენობის შემდეგ, მაშინვე არსებენ ეპისკოპოსებს, ეკლესიებს არსებენ, სადაც სამივე იერარქიას ვხედავთ, ვხედავთ ეპისკოპოსებს, ვხედავთ მგდლებს და ვხედავთ დიაკონებს. და აქედან გამომდინარე, ეკლესია უკვე მოციქულებმა დაარსეს და ვერანაირ გაუქმებას ვერ ხედავ და ისედაც ამდენი საუკუნია კიდევ ამბობ ქრისტიანობა და ეკლესია განუყოფელია. განუყოფელია ქრისტიანობა ღვთისმსახურების გარეშე, განუყოფელია ღვთისმსახურება კი ეკლესიის გარეშე შეუძლებელი. იოანე ქრო ამბობს, რომ იოანე ქროპერი ამბობს, რომ მღდლობის გარეშე ქრისტიანობა არ იარსებებდა.
და რატომ? იმიტომ რომ ვინ მონათლავდა ადამიანებს? ვინ ახასრულებდა წმინდა ზეალებს? მადლობა, ამ ხელაპატევია მადლობა. მომეტევება თუ არა დავიწყებული ცოდვები ვარ აღმსარებელი, მაგრამ ზოგი რამ არ მახსოვს წლების წინ ჩადენილიო. Ამას ჩვენ ამბობთ, რომ ამ კითხულობთ კიდეც, თქვა ზეთის ცხების, ზეთის კურთხევის საიდუმლოში, შვიდი ზეთის აქვია. კითხულობთ კიდეც მაშინ, რომ თუ არის დავიწყებული, ნამდვილად არ ახსოვს ადამიანს ეს ცოდვები. თქვა მიეტევება, მაგრამ უნდა შეეცადოს ადამიანი ითხოვოს ღვთისგან, რომ თუ რამე არის დაფარული და დავიწყებული, ღმერთი და ანგელოზი შეახსენებს მას და გაახსენებს ამას. რა არის ყველაზე უკეთესი სულის სიმშვიდისთვის? სულის სიმშვიდისთვის, რა თქმა უნდა, არის რწმენა, სულიერი ცხოვრება, ეკლესიური ცხოვრება მთლიანად. როდესაც ადამიანი უკავშირებს საკუთარ თავს ყველაზე ძლიერს, ყველაზე მყარს, ყველაზე სრულყოფილს, ეკლესიას, და ცდილობს, რომ ეკლესიური ცხოვრება მისი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი იყოს, რელიგია იყოს განუყოფელი ნაწილი, იმიტომ რომ რელიგიას ღმერთთან ერთობა მოაქვს. რელიგარე ნიშნავს კავშირს ადამიანის ღმერთთან, და როცა ეს კავშირი აღდგება, მაშინ აქ ადამიანს ხოლოს სიმშვიდე. როცა ეს კავშირი ირღვევა, ადამიანს რაც არ უნდა ქონდეს და რასაც ატომ წარმოადგენდეს, აქ წარმოუდგენელი შფოთი, წარმოუდგენელი მოუსფენრობა და წარმოუდგენელი ფორიაქი სულში. რას ნიშნავს მშვინვიერი? ანუ სამ ნაწილად გამოყოფენ, ხო, ადამიანის, ვთქვათ, არსებას არის სულიერი, სულის სამყოფელი, მშვინვერი. ეს არის ჩვენი აზრები, გონებრივი შესაძლებლობები, ჩვენი ემოციები და არის ფიზიკური ადამიანის სხეული. მშვინვერი, ანუ ყველაფერ, ანუ თვითმკვლელობამდე რომ მიგიყვანენ, შენ მოგეკითხება თუ იმათ, ვინც აქამდე მიგიყვანს? იმასაც მოგეკითხება და შენც მოგეკითხება, მაგრამ შენ უფრო მეტი მოგეკითხება. იმიტომ რომ თვითმკვლელობა არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცოდვა და ღმერთი არცეთ განსაცდელს არ დაუშვებს ადამიანზე ისეც, რომელსაც ადამიანი ვერ აიტანს და არ დაეხმარება. ყველა განსაცდელში ღმერთი ეხმარება ადამიანს. ამიტომ თვითმკვლელობა არის გამოწვეული სასვარკვეთილებისაგან, რა. ანუ სასვარკვეთილება, ეს არის უიმედობა, ღმერთზე არმინდობა და ღმერთის დავიწყება, არის ყველა სნეულების სათავე. და რა თქმა უნდა, ამისაც. თუ შეიძლება გვესაუბრეთ განკითხვის შესახებ? განკითხვა, ანუ თქვათ, ცუდით თქმა ადამიანზე, სიძულვილით თქმა, განკითხვა. არის განსჯა, არის განკითხვა, არის შეფასება, თქვათ, რომ ადამიანი, თქვათ, ანუ შეაფასო, თქვათ, ადამიანის მოქმედება და თქვა, რომ ეს მოქმედება არის ცუდი, ეს არის განსჯა, თქვათ. ანუ ეს ბუნებრივია, ხა ჩვენ მას ვაკეთებთ, ის ცუდად იქცევა, ის რაღაც. მაგრამ თქვა, რომ ადამიანი არის ბოროტი, ადამიანი არის ცუდი, ადამიანი არის ასეთი, ეს არის უკვე განკითხვა ადამიანზე, რა. რომელსაც უნდა მოვერიდოთ, რომელიც არის მკვლელი ეშმაკის მონაგონი, რომელიც არ არის ღვთისგან ადამიანის, რომელსაც მოყვება განკითხვას, მოყვება მთელი კასკადი ცოდვებისა, ეს არის სიძულვილი, ეს არის ვთქვათ მრისხანება, ეს არის ბოროტება და ასე შემდეგ, რა. ყველაფერი ერთად არის, რა. და ამიტომ უნდა შევეცადოთ, რომ განკითხვას გავექცეთ. რას ნიშნავს მკრეხელობა და რამდენად დიდი ცოდვა იგიო? აი დღეს ხშირად არის რაღაცა. მკრეხელობა, დაცინვა, ხმრობები, სულიერ პირებზე, ხატებზე, აი რაღაცა მოხშირებული ეს ამწუხარო. სიწმინდით შეურაცხყოფა ყველა მისი სახით, რომელიც არის, რა. სიწმინდე, ეს იქნება ეკლესია, ეს იქნება სასულიერო პირი, ეს იქნება ხატი. მკრეხელობა იყო მაგალითად ხატი შეურაცხყოფა, რომელიც მოხდა სამების ტაძარში, რა. ეს იყო პირდაპირ მკრეხელობა და ეს იყო ნეობოლშევიზმი, თანამედროვე ნეობოლშევიზმი.
და ნეობოლშევიკები იყვნენ დიდი მკრახელები. მაგათ ესე იგი რომლებმაც ფაქტობრივად ისეთი რაღაც სიშმაგე გამ ხოლოდ ეშმაკ შეიძლება და ძულდეს ასე სიწმინდე რა როგორც მკრახელსა აქ რა ეს ნამდვილად არის რეინკარნაცია ესე შეიძლება ვთქვათ ეშმაკის რეინკარნაცია ადამიანში რა რომელსაც ასეთი მიუღებლობა აქვს სიწმინდის და მიუღებლობა აქვს და ვერაფერს ვერაფერს და რაც მოხდა ფაქტობრივად რევოლუციის დროს ხელოვნების ნიმუშები დაწვეს, განადგურეს, თქვა, ყველაფერი სიძულა გადაიტანეს, ეკლესიები დაანგრიეს, ხუროთმოძღვრების ეკლები, მღვდლები დახვრიტეს, განადგურეს. აх, სიცოფე, სიძაკი ფაქტობრივად უიარაღო ადამიანები რა, უიარაღო ადამიანები და ეს ნამდვილად არის ეშმაკისებული თვისებაა რა, ეშმაკის ის არის რა, გამოვლინება რა ადამიანში. რის მიხედვით ეძლევა ადამიანს თავისი ამქვეყნიური ჯვარიო? რის მიხედვით? ყველა ადამიანს ეძლევა, რა თქმა უნდა, ღვთისგან აქვს ეს ჯვარი ადამიანს. ერთმა იცის ადამიანის უნარები, შესაძლებლობები, ადამიანის თქვათ ვინამდეს გაუძლებს. ვინ გაუძლებს და იმდენ იმ ესეთ ჯვარს ადებს ადამიანს, რომელსაც ადამიანი, რომელიც არის ადამიანისთვის საცხონებელი. ძალებსაც აღემატება. აღემატება, იმას ესეთ ჯვარს არ ადებს. ამიტომ არის რომ ამები ამბობდნენ რომ ერთხელვა ქონდა რომ ზოგს ქონდა ხიჯვარი, ზოგს ქონდა რკინის, ზოგს ვერცხლის, ზოგს ოქროს და ასე შემდეგ რა. ანუ სიმძიმის მიხედვით არის აქ და ამიტომ ყოველს საკუთარი ჯვარი აქვს. და ადამიანი უნდა შეეცადოს რომ ეს ჯვარი, იმიტომ რომ მაცხოვრსაც ხო არის ჯვრის მტვირთელი. და ადამიანის ხო ბაძავს ახლა სახარებაში, კი ძნელია მაცხოვარს მიბაზო, მაგრამ მაინც ეს გვამხნევებს ჩვენ რა. იმიტომ რომ ეს მტვირთელობის გარეშე, ჯვრის მტვირთელობის გარეშე საერთოდ არ არსებობს ცხოვრება რა. რას ნიშნავს ჯვრის მტვირთელობა? ანუ ის ცხოვრება, რომელიც არის შენს გარშემო, ის უნდა ადამიანმა შეეცადო ღვთის დიდებით, ღვთის მადლობით, სინანულით განლო და მუდმივად ეს ქონდეს ადამიანს, ღვთის მადლობა, ღვთის დიდება და სინანული. და ამით ამ ჯვარს გადაიტან მთელ ცხოვრება, ჯვარი არის მთელ ცხოვრება, ყველაფერი ერთად რა. თაკო გწერს, თუ შეიძლება გვესაუბრეთ ნათლიის მოვალეობების შესახებ. ნათლიის უპირველესი მოვალეობა არის როგორც მშობლის ასევე დაეხმაროს მშობელს ქრისტიანულ აღზრდაში, ადამიანის ქრისტიანულ აღზრდაში. ამისთვის განაწესა თვითონ ეკლესიამ ნათლიების ინსტიტუტი. და ამიტომ უნდა ცდილობდეს ადამიანი საკუთარი საქციელით, საკუთარი ქრისტიანული საქციელით, ლოცვით, ზრუნვით ადამიანზე მასში მიიტანოს ეს სიყვარული, ეკლესიის სიყვარული და დაახლოს ადამიან ეკლესიას. ეს არის მთავარი ფუნქცია და ერთადერთი ნათლიის. კი ბატონო, როგორ დავინახოთ საკუთარი უძლურებაო? მე მგონი მაგას დალახვა არ და ჩელი უძლურება დევს, პირდაპირ დევს უძლურება. სალმონი ამბობს რომ გლახაკ და დარდომილ ვარი მე, ღმერთო შემეწია მე, რამთან ხსნელი ჩემი ვარი მე. პავლე მოციქულე დავით მეფსალმონი ამბობს რომ მე მატლ ვარ და არა კაც, ამბობს რა, ანუ და მეზვერე კიდე, მეზვერე ასეთ ლოცვას ამბობს, ღმერთო მილხინე მე ცოდლოს ამას. და ამამები ამბობენ რომ მეზვერეს განწყობა მარტო ეკლესიაში კი არ უნდა ქონდეს, სულ უნდა ქონდეს. იმიტომ რომ თუ ჩვენ ცხოვრებას შევხედავთ, თუ როგორ ვასრულებთ ჩვენ ცნებებს, როგორ ვასრულებთ თქვათ სულიერ მოვალეობებს, როგორ ლოცულობთ, როგორ ვაკეთებთ სიკეთეს,
როგორი ქრისტიანები ვართ, როგორი თქვათ მოქალაქეები ვართ და ასე შემდეგ, ჩვენ დავინახოთ რომ ბევრი რამე თქვათ არ გვაქვს ისე და რა თქმა უნდა ეს არის უზრუნველობა და ეს დევს პირდაპირ. ამას უბრალოდ აღიარება უნდა და სწორი მიმართულების მიცემა. როგორ გავიგო შემინდო თუ არა უფალმა აღსარებაზე ნათქვამი ცოდვები? ნიშანი არსებობს ამას. რამე. ამის რაიმე ფიზიკური გამოვლინება და ნიშანი არსებობს, თუმცა ხან. სულიერი ადამიანები ამბობენ, რომ სულიერი ადამიანები როგორც მაგალითად ეს არ არის აუცილებელი პირობა რა. შენ შეიძლება თქვენ ვეზიაროთ, მაგრამ ვერაფერი ვერ განიცადოთ რა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უღირსად ვეზიარეთ. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვენ გძნობთ შვებას. სულიერი ადამიანები ამბობენ, რომ აღსარებაშიც და ყველა საიდუმლოშიც, ნათლობაშიც კი. და თუ ისინი რწმენი და სულიერები თუდგებოდნენ ამას, აღსარებაშიც კი ისინი გძნობენ სულიერ შვებას. იმიტომ წარმოიდგინე რა, რამხელა ტირანია ცოდვების ადამიანზე, თან მოუნანირებელი ცოდვების, ეს პირდაპირ ტირანია. საშინელად იხუთება ადამიანი და ეხა ამას რო განეწმენდება და ეს რომ მოხშირდება, ბუნებრივია ხო? მაგრამ ეს ხდება სულიერ ადამიანებში და ჩვენც ისე უნდა ვიცხოვროთ, რომ ჩვენც გავხდეთ სულიერი ადამიანები. ერთი ცუდი რამე დამემართა ნუცაკ წერს, არ ვიცი რა ვქნა. ჩემი მოძღვარი მომწონსო და ვერაფერს ვერ ვიძახი მირჩიეთ რამე. ნუ ეს უკვე შეცდომა არის რა, თვითონ მოძღვარში თქვა გაჩნდეს ესეთი გრძნობები, უკვე რაღაცა არის დარღვეული რა. გაუგუღმართება არის. იმიტომ რომ ეს იგივე არის, რომ საკუთარ მამაზე გაგიჩნდეს რაღაცა აზრები რა, საკუთარ მამაზე. როგორც საკუთარ მამაზე არ შეიძლება გაჩნდეს აზრები, იგივე არის ესეც რა, მოძღვარიც არის სულიერი მამა. მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვურჩევ, რომ თქვათ შეიცვალოს მოძღვარი. შეიცვალოს. და შემდეგში გაითვალეს წინას ეს რა, ეს საფრთხე, იმიტომ რომ ის სუსტი ადგილი, რომელიც აქვს ადამიანს, დემონური ძალები ზუსტად იმას ურტყამენ რა. გაითვალისწინოს ეს ყველაფერი შემდგომშიც რომ არ მოვიდეს. კი ბატონო. აყურებელია ეთერში. გისმენთ, დასვით კითხვა. ისაუბრეთ, ეთერში ხართ, დასვით კითხვა. გისმენთ, ეთერში ხართ. მოუნათლა. დასვით კითხვა ქალბატონო. მოუნათლავი ვიცვალებული შვილისთვის ვილოცო თუ არა? გასაგებია, მადლობა კითხვა. ეკლესია ასეთ შემთხვევაში აძლევს უფლებას დედას, რომ ილოცოს პირად ლოცვებში და გასცეს მოწყალება მის სახელზე. ანუ საეკლესიო ლოცვაში მოხსენება მაგის უფლება არ აქვს. რადგან ნათლობის წევრი ხდება ადამიანი ეკლესიის და რადგან არის? იმიტომ რომ ბასილი დიდი ამბობს, რომ როგორც თქვათ სინათლის გარეშე თუ სინათლე არ აქვს, ვერ ხედავ საგნებსო, ნათლობის გარეშე ვერ ხედავ ღმერთსო, ვერ დაინახავ ღმერთსო ვერასდროს. ამიტომ არის ნათლობა უცილებელი. მაყურებელია ისევ. გისმენთ, დასვით კითხვა. ბოდიში მამა, ერთი კითხვა მაქვს, მაცხოვარი კიდე სამყაროში შემწელი, რატომ არ ეხმარება, რატომ არ აცოცხლებს იოანე ნათლისმცემელს? კიდე მეორე, რატომ არ აცოცხლებს იოანე ნათლისმცემელს? ამას არ უნდა უპასუხო რა, ეს ხა ეს კითხვა. კარგი, გავაგრძელოთ შემდეგი კითხვა. ნათლობამდელი ცოდვების აღსარების გარეშე მიტევება, ნათლობამდელი ცოდვები აღსარების გარეშე მიეტევება თუ არა ადამიანსო? ვერ გავიგე მამა. ანუ ნათლობამდელი ცოდვები აღსარების გარეშე მიეტევება თუ არა ადამიანსო? ანუ ნათლობის დროს ხო მიეტევება ისედაც ყველა ცოდო ადამიანს? და აღსარებაში არის თუ არა საჭირო ნათლობის შემდეგაც ნათლობამდელი ცოდვების თქმაა, ესე გავიგე მე? თვითონ ის რაც თქვა, იმიტომ რომ ჩვენ ვინათლებით ძირითადად ვინათლებით ურწმუნოთ რა. დიახ.
ცოდვებს კიდევ ამბობრო ცოდვები მოგვეტევებო ჩვენ როდესაც მას ვაღიარებთ როდესაც გვაქვს ინანული და როგორც განცდა გვაქვს რა ამიტომ მე ვფიქრობ რომ ნათლობის შემდეგ როდესაც თუ ნათლობა არის თქვათ სათანადოდ არ იყო ადამიანი მომზადებული და არაფერი არ იცოდა ამის შესახებ აღსარებაშიც უნდა თქვას მე ესეთი კითხვა მაინტერესებს ქრისტიანია თუ ქრისტეანი რომელი უფრო სწორი ფორმაა ქრისტე ხომ ქრისტეა და არა ქრისტიო ნუ ხა არ ვიცი ეს ხო ესეთი ეს არის 2023 წელს ლიკა გწერს მამაჩემს გარდაეცვალა 6 წლის და და ამის გამო მამაჩემის მამამ ანუ ბაბუამ თავი მოიკლაო მამაჩემი მის მერე ატარებს დიდ წვერს თუ წაადგება ეს მაცულებს რამეში წვერი ხო მე ვფიქრობ რომ გლოვის გამოხატული გლოვის გამოხატველი არის კი ბატონო ახლა ეს შეუძლია ადამიანს რომ მაგრამ ქრისტიანულად უთავბოლო გლოვაც არ არის წავლი რა იმიტომ რომ ამ გლოვით სხვა ადამიანები მე არ უნდა შეაწუხო ადამიანმა და და აქეთან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ არაფერს შეიძლება წარადგინა. კი ბატონო, ესეთი კითხვა. როდესაც ვანო გწერს, რამდენად ძიმე ცოდოა ძილში დაცემა, როდესაც ეს ადამიანს ხშირად მოზდის და რამდენად შეერაცხება მას ცოდოად, თუ ეს რაიმე სქესობრივი სნეულების გამო მოზდისო. იცი რა, ბევრი რამის გამო შეიძლება მოხდეს ეს რა. თვითონ და ჯერთი პირველი მიზეზი მაინც არის ის, რომ ადამიანი არ უფრთხილდება მაინც თვალს, უყურებს ისეთ ფილმებს, თქვათ, თვალით ცდილობს რომ რაღაცა გარემო ათვალიეროს და ეს დაბეჭდილებები ყველაფერი მერე სიზმარში ვლინდება რა. ამიტომ თქვათ მამები ურჩევენ რომ მორწმუნე ადამიანებს, ვისაც სურს რომ თქვათ ეს ნაკლებად შეაწუხოს, ეს ინფორმაცია, ასეთი სახის ინფორმაცია შეზღუდოს რა. ნაკლები ქონდეს ეს ინფორმაცია რა. ადამიანი რომელიც თქვათ ზომიერად იკვებება ერთ-ერთი ფორმა, ერთ-ერთი კიდე გამომწვევი მიზეზი არის, თქვათ, ასევე არის ნაკროვანება ამის. და მესამე ფორმა არის დემონური ჩარევა, ხდება დემონური სულების შედეგად ხდება. ხშირად მე ხშირად მქონია ესეთი შემთხვევა ადამიანები ზიარებისთვის, რომ ზუსტად იმ დღეს ხდებოდა დაცემა, რომ ზიარების წინ მოძიოდა ესეთი რამ. სხვა დღეებში არ ხდებოდა. მარტო ზიარების წინ. რა მიზეზების გამო არ უნდა წავიდეს ადამიანი მონასტერში? რა არის ესეთი მიზეზები, რომ არ უნდა წავიდეს? საერთოდ მონასტერში ხამაზე უფრო მეტად, უფრო სწორად მოდელ მონაზონი ისაუბრებდა, მაგრამ ნუ ჩვენ წყავს სულიერ შვილები, რომლებიც მიდიან მონასტერში და რა მიზეზების გამო არ უნდა წავიდეს? კი. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ მონაზნობა არის მოწოდება. ეს არის ნიჭი, რომელიც მიეცემა ადამიანს, რა. და თუ ადამიანი შეატყობს, რომ ეს ნიჭი აქვს მას, უნდა გამოცადოს, წავიდეს, მოვიდეს, თქვათ, იცხოვროს მონასტერში, მაგრამ ხო, თუმცა ეს სურვილი რომ ებადება, ეს აზრი რომ ებადება, უნდა გამოცადოს, რა. აქ თუ არა მას ეს ნიჭი.
ამ ნიჭის გამოვლენებას ხანგრძლივი დრო ჭირდება და დაკვირვება ჭირდება ყურადღებიანი მონასტრის. არ შეიძლება წასვლა რაღაც გაბრაზებული ამ სამყაროზე, არ შეიძლება რაღაცა ვთქვათ გაურკვეველი მიზეზებით და რაღაცა გაურკვეველი იმპულსებით გადაწავიდეს ადამიანი. აუცილებლად უნდა აი ამ გულის ძახას თუ ეს მოწოდება აქვს მას, ეს ნიჭი დაელოდოს ამ ნიჭის გამოვლენებას. არის მოწოდებული თუ არ არის? მაგალითად ახლა ხატვარს რო უთხარ, როგორ ხატავს შენ? ხატავს იმიტომ რომ ნიჭი აქვს. შენ ვერ დახატავ იმას, ვერ გავაკეთებ, ვერც მიხვდები როგორ ხდება ეს ყველაფერი. ვერც კომპოზიტორს ვერ მიხვდები როგორ წერს ის მუსიკას რა. ესეც მისი ნიჭია. მე ვთვლი რომ ბევრობაც ესეთი ნიჭია და ეს ნიჭი უნდა აღმოაჩინოს. ანუ მისი მთელი მცდელობა უნდა იყოს ამ ნიჭის აღმოჩენა და მოძღვრის მცდელობაც უნდა იყოს. ის დრო, რომელიც ეძლევა თმათ ვთქვათ მორჩილებაში, ჯერ მიდის და მოდის, ხო? მიდის მონასტერში, მე მოდის უბრალოდ ერში, მე კიდევ მიდის, ხო? მე რჩება მონასტერში, რამდენიმე წელს განმავლობაში აკვირდება. ეკლესიური პრაქტიკა ესეთია, რამდენიმე წელს განმავლობაში აკვირდებიან ადამიანს. ეს სულ არის ამ ნიჭის დანახვა. არის ეს ნიჭი თუ არა? თუ ეს ნიჭი აქვს, ადამიანი მონაზნობას მიიტანს ბოლომდე. რა წინააღმდეგობებიც არ უნდა გახდეს. ეს შეხვდეს მას. მაგრამ თუ ეს ნიჭი არ აქვს, ხომ პირველი აღმაფრენა. შემდეგ შეიცვლება ძალიან დიდი მწუხარებით და ამის მაგალითებიც გვაქვს ჩვენ. თაკო გწერს ხშირად, რასაც ვშიშობ, რომ რამე ცუდი არ დამემართოს, სწორედ ის მემართებაო. რატომ ხდება ასე? ეშმაკს ესმის ჩვენი ფიქრიო? კი, ესმის. შეიძლება ჩვენი ფიქრები არ ესმის, მაგრამ ის აზრები, რომელიც თქვა ეს თორიაკი თვითონ გაწვდის. იმიტომ რომ ყოველი თორიაკი, ყოველი შიში არის დემონური სულისაგან. არაზუსტ ღვთისგან არ არის ეს. ამიტომ რითაც გაშინებს, მე იმავეს ახვედრებს ადამიანს. მაგრამ ნუ ეს დამთხოვითობა არის რა, ეხლა ესეც არის, ეს დემონის თქვათ ჩარევაც არის ადამიანის ცხოვრებაში და ბრძოლა არის, მაგრამ არის დამთხოვაც ესეთი. იმიტომ რომ ყველაფერს განაგებს ღვთისნება და ღვთისგანგება. კი ბატონო. როდესაც არანაირი ინტერესი არ აქვს ადამიანს რაიმე პროფესიის და კარიერის აწყობის, ეს შეიძლება თუ არა ნიშნავდეს უფლის მოწოდებას, რომ მონასტერში წავიდეს? აი ეს იგივე ადამიანი წერს. აი არ შეიძლება იყოს ეს, იმიტომ რომ ვასილი დიდი 51 კანონის განმარტებაში, ფსალმონის განმარტებაში წერს, რომ ყოველმა ადამიანმა უნდა იპოვოს სახსარი. ანუ საქმე. საქმე უნდა იპოვოს ადამიანმა და ეს მისი ერთ-ერთი დანიშნულება არის ადამიანისა რა. და ხო და აქედან გამომდინარე უნდა ჩვენ თქვით, რატო უნდა წავიდეს მონასტერში ადამიანი? ეს უნდა იყოს მოწოდება რა. და თუ ერში ადამიანი, ადამიანი უნდა ცდილობდეს, რომ ის იხოწოდეს როგორც სულიერად, ისე ფიზიკურად. სულ სამი წუთი რჩება ერთ კითხვასაც დავსვა. ესე იგი ლიკ აგწერს, აი წეღანაც დაგვისვა მგონამ კითხვა. მამაჩემის უკვე გარდაცვლილი და იყო მოუნათლავიო და მამაჩემმა მისახელზე აშენა ტაძარი. ამას გარდა კიდევ აშენა სამი ტაძარი. არის თუ არა მადლი ეს მათი სულებისთვის? ანუ აი ბაბუამ რო თავი მოიკლა და ის მამაჩემი სულ ლოცულობს ქრისტეს დიდებისთვის და არა თავისი სულის გადარჩენისთვის. არის თუ არა ეს მართებულიო? ქრისტეს დიდება ჭირდება, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა განვადიდოთ ქრისტე, მაგრამ ქრისტე ისედაც დიდებაში არის და განდიდებული არის მარადისობაში და ჩვენ უნდა განვადიდოთ, იმიტომ რომ ჩვენი სულები ცხონდეს და ჩვენ თვითონ გადავრჩეთ რა. ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი. ჩვენ თქვით, რომ თქვათ თვითკვლელებისთვის და მოუნათლებლებისთვის არსებობს ერთი პირადი ლოცვა და მოწყალება და ტაძრის მშენებლობას თუ განვიხილავთ როგორც მოწყალებას, იმიტომ რომ იმაში ბევრი ადამიანი მოინათლება, ეზიარება და ცხონდება, რა თქმა უნდა, ეს დაგვიწესა ეკლესიამ, ესე იგი ასეც იქნება და ეს შეეწევა რა. დიდი მადლობა მოგწონებით. გვენს მადლობა ინტერესისთვის. ჩვენს ძვირფას მაყურებლებს შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის პასუხობს მოძღვრის სტუმარი გახლდათ ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ზაქარია მარგალიტაძე. დღევანდელი გადაცემის გამეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13:00 და 20:00 წუთზე
და სამშაბათს 10 საათსა და 30 წუთზე. Ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით მომავალ ხუთშაბათს საღამოს 8 ნახევარს. გადაცემას უძღვებოდა წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ლურჯი მონასტრის ღვთისმსახურე მღვდელი გურამ გალობლიშვილი. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ერთმანეთს აგლოცოთ და გადახართ.